გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გაძვირდება თუ არა მგზავრობა თბილისში ამ კითხვით BMG მერიის ტრანსპორტის და ურბანული განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელს. Mai შემდეგ მიმართა რა საზოგადოებრივ ტრანსპორტში სააბონენტო სისტემის დანერგვა დაანონსდა. Ვიქტორ წილოსანი ამბობს, რომ ტარიფის ზრდა არ იგეგმება იმ ადამიანებისთვის, ვინც ხშირად სარგებლობს საზოგადოებრივი ტრანსპორტით. Დანარჩენ დეტალებთან დაკავშირებით კი დაზუსტებულ ინფორმაციას მერი მოგვიანებით გავრცელებს. Მისივე ინფორმაციით, გადახდის ახალ სისტემაში კონკრეტული ჯგუფებისთვის, სტუდენტები, პენსიონერები და ასე შემდეგ, ამ დრომდე არსებული შეღავათები გათვალისწინებული იქნება. Ყველა ქვეყანას გვაქვს მიღებული ჯანმოს გაფრთხილება, რომ წელს გრიპის გაცილებით მეტი შემთხვევა იქნება, ვიდრე 2020 წელს. Იმ ადამიანების რაოდენობა, ვისაც გარკვეული იმუნიტეტი აქვს, გრიპის მიმართ ძალიან დაბალი იქნება. დეკემბერი და იანვარი ძალიან საგანგაშო და მნიშვნელოვანი პერიოდია. Ამის შესახებ ბიაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორმა, იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელმა ივანე ჩხაიძემ განაცხადა. მისივე თქმით, ინფიცირების და გარდაცვალების მაჩვენებელი მაღალი რჩება, ასევე არ მოუმატია აცრის მაჩვენებელს. Ატომი ხურებიან ავტოიმპორტში ქართული კომპანიები, ავტოიმპორტ ჩართული ქართული კომპანიები ერკვევა, რომ მეორადი ავტომობილების შემომყვანი კომპანიების ნაწილმა პანდემიის მიერ შექმნილ კრიზისს ვერ გაუძლო და ბაზრიდან გავიდა. Ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ საქსტატის მონაცემით 2021 წლის იანვარ-სექტემბერში უმსხვილეს საექსპორტო ჯგუფში ავტომობილები მეორე პოზიციაზე იყო. Კერძოდ, მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტმა $328,200,000 შეადგინა. Რა ხდება ქართულ ბაზარზე, როგორ მუშაობს ბიზნესი? Strada Motors-ის გენერალური დირექტორის მოადგილე ლევან ასანიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. Ლევან, მოგესალმები, მადლობა თქვენი დროისთვის. Ლევან, თუ გესმის ჩვენი ხმა? Levans, დაუბრუნდებით რამდენიმე წამში, მცირე ტექნიკური ხარვეზია, იქამდე კიდევ ერთი ინფორმაცია. ოქტომბერში საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება გაიზარდა ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორის მონაცემებით. Გასულ თვეს ამ მაჩვენებელმა 1,148,000,000 კილოვატ-საათი შეადგინა და გადააჭარბა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 22.7% მეტია. Რაც შეეხება ოკუპირებული აფხაზეთის რეგიონს, აქ ელექტროენერგიის მოხმარება 15.1% გაიზარდა და 231,700,000 კილოვატ-საათი შეადგინა. ESCO-ს მონაცემებით, გენერაციის ადგილობრივმა ობიექტებმა 1,192,000,000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავეს, რაც გასული წლის ოქტომბრის მაჩვენებელს 40% აღემატება. 2021 წლის ოქტომბერში საქართველოში 8,4 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის იმპორტი განხორციელდა, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე 93% ნაკლებია. იანვარ-ოქტომბრის პერიოდში იმპორტში 1,724,000,000 კილოვატ-საათი შეადგინა იმპორტმა, 2020 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კი 64.3% მეტი. იმპორტის უდიდესი წილი მიმდინარე წლის განმავლობაში რუსეთის ფედერაციაზე მოდის 1,057,000,000 კილოვატ-საათი, აზერბაიჯანიდან იმპორტმა შეადგინა იანვრიდან ოქტომბრის ჩათვლით 505,000,000 კილოვატ-საათი, თურქეთიდან კი 161,000,000 კილოვატ-საათი. Უბრუნდებით ავტომობილების თემას და ლევან ასანიშვილს, რომელიც ჩვენი სტუმარია. ლევან, მოგესალმები, თუ გესმის ჩემი ხმა? მოგესალმები, მესმის კიდევ. Პირველ რიგში მეორადი ავტომობილების ბაზრის მინდა რომ დავიწყო, რატომ დაიხურა კომპანიები, რა ტიპის კომპანიებმა ვერ გაუძლო ძირითადად პანდემიის შექმნილ პრობლემებს და რა მიმართულებით იყო მთავარი პრობლემები იმპორტიორებისთვის? ბექა, მოგეხსენება 2020 წლის დასაწყისში, მას შემდეგ როგორც კი ეს პანდემიური სიტუაცია შეიქმნა, პირველ რიგში იყო პანიკა და გაურკვევლობა. ძალიან ბევრ კომპანიას მოუხდა, ასე ვთქვათ, რაღაც მენეჯერული გადაწყვეტილებების მიღება. ასე ვთქვათ, ახალი ავტომობილების მიმართულებით ის კომპანიები, რომლებიც შედარებით უფრო საშუალო და ასე ვთქვათ დიდი ზომის კომპანიები არიან, მაგათმა გაუძლეს და შემოიფარგლნენ, ასე ვთქვათ, მხოლოდ ხელფასების შემცირებით, ანუ თანამშრომლების, ასე ვთქვათ, რაოდენობის შემცირებით. იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ეს ბიზნესის არსი, ასე ვთქვათ, ძალიან დამოკიდებული ავტომობილების შეკვეთაზე. ანუ ძირითადად დარტყმა მაინც მიიღო მცირე და შედარებით, ასე ვთქვათ, მცირე ბიზნესმა, მოკლედ საშუალოებმაც ალბათ რაღაცნაირად მოახერხეს. კი ბატონო, კი ბატონო.
Iți trebuie să acumi chiar ura trei de sat soplioși, anes probleme și aici, n-aș vrea nu. Achali automobile vze greveșe aici, n-aș putea microchipe bis, bicio de bis probleme. Ramat să muncăreble bis, n-a cădiga da iupană me ura de automobile bis, mătuhonas deșe să vom însăt. Automobile bis pasăbi gaizarda me ura de automobile bis pasăbi gaizard. Și să vom însăt am perioadă să cartoloși. Rodesat să scoate set companie, și să vă mis aucțiune, ze vaciorobne, dar cei care ce am odat automobile, nu exact ce ai gătat, imitor ragas perioade, a scoat aucțiune, ca cerebul i hoda, meure i sicoro, gazrdili pase, bis uitare, ba și a scoat, mă pare blobit, mă nebrivi, agar ca odat, set companie, da, s-a bălgeam și mohta istropina surat, dar ca să țire companie. Levan, tu ai acțiune, microchipe, bis problema, romelic, pandemii de angaune, nu trebuie să țari, princip, și tau ara udoben, analitico se biro, rețet, sau rețet, bis gaza pulam, de problema bolom de armoguardeva, magram. I hot vara še dare bit stabiluri, u koje brende bi še mom kompanije bi, tunda stkven, še dare bit stabiluri hot vara iz biznesi, o reći odstavljati s gano lubaš, to o reći odstavljati se še mne kit hot. Orietez 20 წლის განმავლობაში ნამდვილად არ იყო სტაბილური, იმიტომ რომ ამ წლის განმავლობაში კომპანიები უფრო ადაპტირების პროცესს გადიოდნენ პანდემიურ ვითარებასთან. 2021-ში ნამდვილად დაიწყო დასტაბილურება. მე ძალიან დავამგვანებდი 2019 წლის ან თუნდაც სტატისტიკურად და მინდა გითხრათ რომ ანუ ასე ვთქვათ, რეგისტრირებული ავტომობილების რაოდენობა საგრძნობლად იზრდება. Mă opicro pro 2020 წელს არც უნდა შევადაროთ, იმიტომ რომ 2020 წელი იყო ჩავარდნენ წინა წლებთან შედარებით, მაგალითად 2019 და წინა 5 წელი საქართველოსში ფიქსირდებოდა სტაბილურად დაახლოებით 20%-იანი ზრდა რეგისტრაციის ახალი ავტომობილების, რაც ძალიან კაი მაჩვენებელია, თუმცა 2020 წელს პანდემიურ ვითარებაში მოხდა დაახლოებით 25%-იანი ბაზრის შემცირება. 2021-ში, ან ამ პერიოდის განმავლობაში, ვფიქრობ, რომ 2019 წლის ნიშნულს უნდა გაუტოლდეს ეს მაჩვენებელი, რაც დამაიმედებელია. თუმცა, აქვე უნდა აღინიშნოს ის, რომ აი ამ მაღალი მოთხოვნის ფონზე, იქიდან გამომდინარე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ მიკროჩიპების მიწოდების პრობლემა არის და ასევე სხვა წარმოებისთვის მნიშვნელოვანი მასალების ფასების გაძვირება მსოფლიოში, გამოიწვია ასე ვთქვათ ავტომობილების წარმოების ციკლის შენელება, რის გამოც ასე ვთქვათ შეიქმნა ავტომობილების დეფიციტი. Da, bunebrivia bazris principiidan gaumdinare es tavari problema dres rat darcha aris soret es globaluri ase vtkvat shenleba autozarmoebis თქვენთვის ბრენდებისთვის, რომელსაც ყავთ საქართველოში შემოყვანილი მაგალითად ან GP, ან Fiat, ან Alfa Romeo. Ანუ ეს დარჩა დღეს თავარი პრობლემა. კი ბატონო. ეს თავარი პრობლემა, ასე ვთქვათ, ეს არის ბევრი გამოწვევა აქ ავტობიზნეს ნამდვილად, იმიტომ რომ გადაწყობა ხდება ძრავების მიმართულებით უფრო ელექტროფიკაციისკენ მიდის, ასე ვთქვათ, მოგეხსენებათ ეს მიმართულება აქტიური არის დღესაც, მაგრამ თუმცა წარმოების მიმართულებით რეალურად შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ ეს პრობლემა არის. Da, nu, ramat, ca muicio, ca ustau sfadia, pasebiz, da, nu, problema și elebat, restul. Iba, da, polos mi da, kit horob, arsebuli, pandemii, ehavaras post, pandemii uriara, în principiu și perioada magram dauar, cotrum, agdinis procesi mai izdat, ca buli, ehob. Wartu, ar clausa intereso bazari, magalitat, i se prende, bistu, romas, tu e înțarmu, adgen, chip, istu, alfa, romeo, istu, fiat, istu. Am daurcit, tu ar sa intereso bazari, ce enda, tu daurcit, rogur muakerhet, rogur aherhebe, namas, autodilere. Ნამდვილად დავრჩით, ამას მოუწმობს ის, რომ ჩვენ დღესაც ვახერხებ ჩვენი მოყვარებლებისთვის ავტომობილების მიწოდებას, ასე ვთქვათ, მიუხედავად დეფიციტური სიტუაციისა, იმიტომ რომ ჩვენმა კომპანიამ და შესაბამისად დისტრიბუტორებმა, ასე ვთქვათ, დავიჭირეთ თადარიგი, მოსალოდნელი ანალიზიდან გამომდინარე დავიჭირეთ თადარიგი და გვაქვს რაღაც რაოდენობა ავტომობილების, ასე რომ მათი მხრიდანაც ბუნებრივი არის დაინტერესება, იმიტომ რომ ქართველი და საქართველოს მოყვარებელი მინდა გითხრათ, რომ გამოირჩევა ასე ვთქვათ, ერთგვარი არაპროგნოზირებადობით, იმიტომ რომ ხშირად ყოფილა ესეთ შემთხვევა, ჩვენ ხშირად ქონია მსგავსი შეხება ასეთ პრობლემებთან და ქართველი, ასე ვთქვათ, საქართველოს მოსახლეობა უკვე რაღაცნაირად შეგუებული არის იმას, რომ ასეთ სიტუაციაში როგორ უნდა მოიქცეს. ამიტომ რაღაცა მათ ქცევაზე ძალიან ნეგატიური გავლენა არ იქონია. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ 2020 წელს ფიზიკურად დაკეტილი იყო, თქვათ, სარეგისტრაციო კომპანიები ავტომობილების რეგისტრაციისთვის, მაგრამ დღეს მინდა გითხრათ, რომ ხალხი, ვისაც აქვს, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა და პარალელურად ვისაც არ აქვს შესაძლებლობა, ფინანსური ინსტიტუტებიც უწყობენ და ინსტრუმენტებიც არსებობს იმისთვის, რომ შეისყიდონ ავტომობილები, ნუ მზაობა და მოთხოვნა არის. შესაბამისად, ინტერესიც დიდი ბრენდების, ასე ვთქვათ, აქ საქართველოს ბაზარზე არსებობისა ნამდვილად არის.
შვენიერი მადლობა ლევან ასანიშვილი იყო ჩვენი სტუმარის რადა მოტორს გენერალური დირექტორის მოადგილე მადლობა ჩართვისთვის ინფორმაციისთვის გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ამბავი 2022 წელს თბილისში რამდენიმე მსხვილი საგზაო ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება იგეგმება ამის შესახებ დედაქალაქის 2022 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველად ვარიანტში აღნიშნული გზების კაპიტალური შეკეთებისთვის ბიუჯეტში 84.5 მილიონი ლარია გამოყოფილი თბილისის მერია აპირებს მელიქიშვილის ქუჩის რეაბილიტაციას რომლისთვისაც 8.5 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ასევე საუბარია კწანისის ქუჩის განახლებაზეც, რისთვისაც მერიას 2.2 მილიონი ლარი აქვს გათვალისწინებული, ასევე გათვალისწინებულია ქეთევან დედოფლის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომლისთვისაც დედაქალაქის მთავრობა 4.7 მილიონ ლარს გამოყოფს. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.